გადახედავთ თუ არა აზერბაიჯანიდან ელექტროენერგიის შესყიდვის წეს შუამავლების საქმიანობა სამსაკითხში ვინა უჩა და რა გავლენა აქვს თქვენზე? არანაირი გავლენა უჩამამაცაშვილს ჩემზე არ აქვს. აზერბაიჯანიდან წესის გადახედვა, საერთოდ შუამავლები ბიზნესში ელემენტარული და მოსული ესეთი თემაა. აზერბაიჯანიდან, აზერბაიჯან ელექტროენერგიის ნაწილში რა ხდება, არ ვიცი, ვიკითხავ. როგორ? ასე რავი, ის ვიცი, რაც ჩემი კომპეტენციაა და რაც მე მევალება. ჩემი, ეხლა ბატონ ლევან, ჩემი ვალდებულებაა, როდესაც თქვენ კითხვა გაქვთ, ამით დავინტერესდე და ამ კითხვაზე დაგიბრუნდეთ და დაგიბრუნდებით. ზოგიერთებისგან განსხვავებით თქვენ კონკრეტული შეკითხვა გაქვთ, კონკრეტული სახელით, გვარით და კომპანიებით და მიუხედავ ამას.